მოგესალმებით შემოდგომა მაყურებლებო, მე დღეს არ მოგიგენთ საბუა ისურ ფი ისურ სურერ ფარს ვორლდ ტურ ლონდონს და ჩაერთება გავითამაშოთ და დაგიბრუნდებით ორი ხანი უნდა ჩართოთ და ჩაერთება ის გასაღები ავიღეთ. ოდელებს დავაგეთ და მე დღეს მექნება ვიდეო გუბაჩკებს ვაფეთქებ ფეურს სულ ეს იყო ჩემი ვიდეო თუ მოგეწონათ და ლაიქეთ და კომენტარეთ და subscribe-ერეთ ჩემი არხი ნახვამდის